Le Poisson Volani, Eremen Grambale და კანოპეს სენენდები წარმოგიდგენთ. დიდი ტილოების პატარა საიდუმლოებანი. გადაცემათა ციკლს წარმოგიდგენს ელიზაბეთ გუდიურიე. ადაპტაციის ავტორი ტომა შეისონი. თხრობელი კლემანტინ სელარიე. კარლოს ფრანკლინის ფილმი. ბანაობა ანიერში. 1884 წელი. ჟორჟ სერა. Anières, à la fin du XIX siècle, se donne Anières Les bords de Seine დინარე სენის ნაპირზე ნავით გასასეირნებლად მშფოთვარე ბრბო იკრიბებოდა. მენავეთა კლუბის საოცარი ადგილია. შატო იგივე რესტორანი საშუალო ფენის საყვარელ ადგილად ცეკვებისა და მხიარული საღამოების სავანედ ითვლება. აქ პარიზის პრეფექტისთვის ესოდან არასასურველი მეძავებიც კი თავშესაფარს ეძებდნენ. 1883 წლის ზაფხულის კვირადღეს მზიანი ამინდია და მრავალი პარიზელი მატარებლით ომნიბუსით ან ტრამვაით ანიერში გასართობად მიემგზავრება. მხატვარი ჟორჟ სერა ჩანახატების ტექნიკით ხელში. ღიარულ გარეუბანში მდინარის სანაპიროზე თავმოყრილ ხალხზე დასაკვირვებლად მიიჩქარის. კვირიდან კვირამდე პარიზში, შაბროლის ქუჩაზე მდებარე თავის სამხატვრო სტუდიაში, სერა სახელდახელოდ ჩახატულ დეტალებს იყენებს დიდი ტილოს შესაქმნელად, რომლის სახელია ბანაობა ანიერში. რას ვხედავთ? ჩვეული კვირადღის კადრი, რომელზეც მოცურავენი და მენავენი ჩანა. თუმცა სტილიზებული გაყინული ფიგურები უძველესი ძეგლების მსგავსად გახევებული არიან. კლასიკური წესის მიხედვით აგებული ეს ჩვეულებრივი სცენა ინტენსიურად ვიბრირებს. ახლოდან დაკვირვებისას შეამჩნევთ, რომ ფერადი შტრიხების დაპირისპირებით სურათი უჩვეულოდ ნათელია. ამ ფერადი შტრიხების გამოყენება მოგვიანებით კი წერტილებად გარდაქმნა სერას დიადი გამოგონებაა. მაგრამ ამაზე მოგვიანებით. ახლა კი კარგად დავაგვერდეთ სურათს. რას გვეუბნება ის? პასუხის მისაღებად ტილოს ელემენტები და მათი მოძრაობა უნდა შევისწავლოთ. ამოხსნათ სურათის საიდუმლოება და გავიგოთ, რაც გვიყვება ქალაქის, ქვეყნის, ეპოქისა და მხატვრის შესახებ. სერა ხატავს კაცსა და ყმაწვილებს, რომლებიც ბანაობენ და ერთობიან. მათ შორის არიან უბრალო მუშები და ისინი, ვინც სცენის სანაპიროს გასაგრილებლად და დასამშვიდებლად ესტუმრნენ. საით არის მათი მზერა მიმართული? მოწითალო ძაღლსაც კი ყურები აქვს დაცქვეტილი, თითქოს მზადაა ადგილიდან მოწყდეს. ალბათ რეგადას, ან ნიჩბოსანთა შეჯიბრს უყურებენ, ან გადაღმა რაღაცას აკვირდებიან. გაღმა მხარეს გრანდ ჟატის კუნძული, სადაც კვირაობით ფეხით მოსიარულენი სეირნობენ და ხის ჩრდილში ნებივრობენ. მათ მსგავსად, სერაც თავისი მომდევნო ნამუშევრის ობიექტებს აკვირდება. სურათზე შუადღე გრანდ ჟატის კუნძულზე კვირადღეს ის ახლად აღმოჩენილი ტექნიკის განვითარებას აგრძელებს და ექსპერიმენტებს ატარებს ნახატზე ბანაობა ანიერში. ორივე სურათს ერთი თვალშესაქცევი ელემენტი აერთიანებს, ნავი სამფერიანი დროშით. გრანდ ჟატის კუნძული დროებით დავივიწყოთ და მოცურავეებთან გადავინაცვლოთ. ფიგურების განლაგება სიმშვიდისა და ოდნავ უდარდელობის განცდას დოვებს. მაგრამ ამ შვიდი სცენის ფონზე აურზაური და აქტიურობა იგრძნობა. ჰორიზონტზე ვხედავთ, როგორ გადადის მატარებელი ხიდზე. ქარხნების საკვამურებიდან შავი კვამლი ამოდის. მე-19 საუკუნის ბოლოს გარეუბნებმა ტრანსფორმაცია განიცადა. ინდუსტრიული რევოლუცია მძლავრობს. თანდათან დრო იცვლება. სერას დახატული ქარხნების მიღმა 10 კილომეტრში პარიზის სახეს იცვლის. მხატვარი ქალაქის გასაოცარი ცვლილებების შემსწრე გახდა.
არქიტექტორმა და ქალაქის დამგეგმავმა ჟორჟ ეჟენ ოსმანმა 26 ბულვარი და ასობით იდენტური შენობა ააშენა. ხიდების რაოდენობა გაზარდა და ახალი საზოგადოებრივი დაწესებულებები შექმნა. ჰიგიენა მოწოდების სიმაღლეზეა. ინსტიტუტის გუმბათის ქვეშ პასტერის შრომა დაფასდა. მესიე პასტერმა აჩვენა, რომ ფერმენტაციაზე ატმოსფეროში გავრცელებული მიკროსკოპული ორგანიზმები არიან პასუხისმგებელი და არა ჰაერი, რომლითაც გადაადგილდებიან. ამ ორგანიზმების სახელები მრავალრიცხოვანია. ჩვენ გამოვიყენებთ სიტყვა მიკრობს. ამ სიტყვას ის უპირატესობა აქვს, რომ მოკლე და ზოგადი შინაარსის მატარებელია. ეს სიტყვა საფრანგეთის ყველაზე კომპეტენტური ლინგვისტის, მისიე ლიტრეს მიერაა დამკვიდრებული. ქალაქგარეთ გამსვლელთა რაოდენობა იზრდება. დედაქალაქის მოსახლეობა ორმაგდება. ჯანმრთელობის გასაუმჯობესებლად პრეფექტი პუბელი თავის ცნობილ სანადვეყუთებს წარმოგვიდგენს. ქარხნებმა კი ქალაქიდან უშორებით გადაინაცვლა. თუმცა მეტრის მეორე მხარეს ინდუსტრიული გარეუბნების სიღარიბე წარმოადგენდა. მუშებს ქალაქის ბოლოში დროებით ქოხმახებში მოუყარეს თავი. პატარა ქალაქები, ამჟამად დიდი გარეუბნები, მაღალი რისკის ზონებად ითვლება. პარლამენტის წევრი ასე აღწერს. ბარბაროსები, რომლებიც საზოგადოებას ემუქრებიან, კავკასიისა და თათრების სტეპებში არ უნდა ვეძიოთ. ისინი ინდუსტრიულ გარეუბნებში იმალებიან. არც ბუკოლიკური ანიერი დაინდეს. კონკურენტი მატარებლების გამო 1848 წელს მენავეებმა სარკინიგზო ხიდი გადაწვეს. 1860 წელს პრუსიის არმიის შესაფერხებლად ქალაქის მცველებმა ხიდებს ცეცხლი წაუყიდეს. სადგური მტრის ცეცხლმა გაანადგურა. ერთი წლის შემდეგ ანიერთან ბრძოლა კვლავ გაიმართა. ქალაქი მეამბოხეების ხელში მოექცა. მის დასაბრუნებლად სამხედრო ძალებს 10 დღე დასჭირდათ. ამ დროისათვის სერა საკუთარ ნამუშევარს სრულყოფს. ხიდები აღადგინეს, მატარებლები კვლავ მოძრაობენ. ანიერში კი ხალხი დასასვენებლად მიდის. სერას ფერწერული ტილოს ცენტრში ახალგაზრდა ბიჭი ხვდება თვალში. ზურგში მოხრილია, მხრები ჩამოშვებული აქვს. რელაქსირებული პოზაა თუ დაღლილობა. იქნებ იმ მხრჩოლავ ქარხანაში მუშაობს, რომელსაც უკან ხედავთ. შესაძლოა. მუშაობას ხომ ადრეული 10 წლის ასაკიდან იწყებენ. სამუშაო დღე გრძლად ეჩვენება. მანქანების მუშაობა სულ უფრო მეტი მუშა სჭირდებოდა. მოგებაზე ორიენტირება მუშები აქციათ აღლითებად, რომლებსაც სამუშაოზე აღარაფერი გაეგებოდათ. ახალ ქარხნებში საშინელი ხმაურია. ზაფხულში ტემპერატურა მაღალია, ზამთარში ყინავს. არსებობს ნაწილების დაზიანების, ღვედების გაწყვეტისა თუ ზეთის გაცხელების საფრთხე. ზოლას რომანის ხაფანგის პერსონაჟი კუპო მუხჩა უხრელად შრომობს. ჯუჭყის სამჭედლო ქურის ირგვლივ და მეტალის ნაგლეჯებზე უროების დარტყმის მონოტონური ხმები.
პროგრესს განიცდის როგორც ტექნიკა, ისე რაციონალისტური იდეოლოგია. შრომის მეცნიერული ორგანიზაცია ინდუსტრიული ქვეყნებისთვის მისაბაძ მაგალითად იქცევა. ის სამუშაოს დეტალურად ანაწილებს, თანამშრომლებს, როგორც უზარმაზარი მექანიზმის უბრალო პატარა კბილანებს, დროში საგულდაგულოდ გათვლილი დავალებების განხორციელებას აიძულებს. რაციონალიზებული განმეორებადი მეცნიერული ორგანიზება სერასტილოს ფერთა შტრიხებსა და წერტილებს მოგვაგონებს. იქნებ ხელოვანი თავისი ნამუშევრით მექანიზებული პროდუქციის იდეისკენ მიგვითითებს. მოდი კიდევ ერთხელ დავაკვირდეთ ტილოს ბანაობა ანიერში. 24 წელს მიღწეული სერა ახალი ტექნიკის გამოგონების პროცესში გახლდათ. რომელი ტექნიკის? ოპტიკური ხელოვნების მეთოდის გამოყენებით სერა პალიტრაზე ფერების შერევის გარეშე ფიგურებს გამოკვეთს და ფერთა კონტრასტს ქმნის. ის ქმნის პიქსელიზაციის მსგავს ეფექტს, რომელიც იმ დროისთვის ინოვაციური ნაბიჯი იყო. შტრიხთა პროპორციები და მათ შორის მანძილი იმგვარადაა გათვლილი, რომ თვალს ბუნებრივი სურათის აღქმისკენ უბიძგებს. ეს დეტალი, რომელიც დამკვირვებელს ყავისფრად მოეჩვენება, სინამდვილეში დიდი რაოდენობის წითელი ფერის, ლურჯი და ყვითელი შტრიხების ნაზავია. კამილ პისარო დი ორან-რუელისთვის მიწერილ წერილში ხსნის, რომ ეს ტექნიკა მხატვარს საშუალებას აძლევს პიგმენტური ნაზავის ნაცვლად ოპტიკური ნაზავი გამოიყენოს, რადგან ოპტიკური მიქსტურა მეტად ინტენსიურ განათებას ქმნის. სწორედ ამ ტექნიკაზე ვისაუბრებთ. სერამ თავის ტილოში ეჟენ შევრეის ჰარმონიისა და ფერთა კონტრასტის პრინციპები ჩააგზავნა. შეშლილი სწავლის გარეგნობის შევრეი ბრწყინვალე ფიზიკოსი გახლდათ, რომლის დაკვირვებებმაც დაადგინა, რომ ერთმანეთის გვერდით არსებული ორი ფერი გავლენას ახდენს გარემოზე და ცვლის კიდეცმას. როდესაც გვერდით დამატებითი ფერი თავსდება, ფერი ძლიერდება. როცა ერთმანეთში ირევა, ნადგურდება. სერას ინსპირაცია რუდის დიაგრამებიც იყო, რომლებიც სამ ფუნდამენტურ კონტრასტს განსაზღვრავს. დამატებითი ფერების განსაზღვრელი ჩრდილთა კონტრასტი, ხაზთა კონტრასტი, ჰორიზონტალურ ხაზთა შედარებითი დისტანციები და ტონთა კონტრასტი, რომელიც მრავალ ნახატში სცადა. კრიტიკოსები, მათ შორის ფელიქს ფენეონი, საუბრობენ დივიზიონიზმსა და თვითპუანტილიზმის შესახებაც კი. ეს პროცესი ხელოვნებასთან დაკავშირებულ მგრძნობიარობის ცნებას ეწინააღმდეგება. სერა ჰარმონიის კუთხით საუბრობს. ხელოვნება ჰარმონია, კონტრასტების, მსგავსების, ტონის, ელფერისა და ხაზების ანალოგია, დანახული დომინანტურ ნიშნად, რომელიც მღელვარე, მშვიდ და სევდიან ილუმინაციათა გავლენის ქვეშ ექცევა. იმპრესიონისტებისგან განსხვავებით, რომელთათვის მთავარი მომენტალური გრძნობებისა და ემოციების ლაიტმოტივია, სერა საკუთარ სტუდიაში ტილოებს ჩანახატებისა და მეცნიერული დაკვირვებების საფუძველზე ქმნის. მობანავეთა ტილოზე მუშაობისას სერა ანიერში მიდის. ზეთის საღებავებით პატარა ჩანახატებს ქმნის, რომელთაც კროქტონს უწოდებს. ამით მის მეხსიერებაში საგულდაგულოდ ინახება მომავალი ნაშრომების დეტალები. ჩანახატებს ის თავის სახელოსნოში კედლებზე აკრავს და ტილოზე მუშაობისას დამხმარე მასალად იყენებს. ზეთის საღებავებით საერთო ჯამში მან შექმნა 10 ჩანახატი და 14 ესკიზი. მხატვარი ანიერში საერთნობისას დეტალებს აგროვებს, ზოგს ინახავს, ზოგს იშორებს. ამგვარად სცენაში მობანავე ცხენები თავდაპირველ ჩანახატებში არსებობდა. საბოლოო ვერსიიდან კი გაქრა. ზოგიერთი დეტალი გამოგონილია, მაგალითად ბალახზე წამოწოლილი კაცი. ეს ტილო საგულდაგულოდ შესწავლილი და შერჩეული სცენების სინთეზია. არავინ გახლდათ სერაზე სერიოზული, პედანტური და მეწრილმანე. უკარება და არაკომუნიკაბელური მუსიკული ქრისტეს სახით. ამ სიტყვები დაახასიათა სერა მეგობარმა.
სხვები ამბობდნენ, სიმპათიური ყმაწვილი, რომელიც საკუთარ მახელოვნებამ იმსხვერპლა, რომელსაც სურდა ტექნიკის გაუმჯობესებით ფაქიზი ხედვისთვის რეალობის ფრთები შეესხა. მხატვარმა ალბერტ დიუბუა-პიემ ხოტბა შეასხა. სერა, მან გზა გამიკაფა. მასთან ვალში ვარ. წესრიგისა და დისციპლინის მისეულმა აღქმამ ჩემზე ღრმა შთაბეჭდილება დატოვა. სერას წყალობაა, რომ ფერწერა შემიყვარდა. წერალი მორის ბობური ამბობდა, ღირსეული პიროვნებაა, თუმცა მეცნიერებისა და ქიმიის ხელოვნებაში გამოყენების აგვიატებულმა იდეამ და ამ სფეროების შეთავსებამ საკმაოდ გამაოცა. სერა 1859 წელს პარიზში დაიბადა. მან ხატვის ნიჭი მალევე გამოავლინა. როდესაც სახვითი ხელოვნების მოსწავლემ პირველად იხილა პისაროს, დეგასა და მონეს ნამუშევრები, მაშინვე მოიხიბლა. სერას მათ მსგავსად სურდა ფერწერის ახალი ტექნიკა შეექმნა. ის არაერთხელ შეხვედრია პიუვი დე შავანს და მის კლასიკურ ალეგორიულ ფრესკებს აფასებდა. ნახატს ბანაობა ანიერში ხშირად ატარებდნენ შავანის დილოს ბედნიერი ქვეყანა. ის დამთვალიერებელმა 1882 წელს პარიზის სამხატვრო სალონში იხილა. სწორედ ამ პერიოდში იწყებდა სერა თავის ტილოზე მუშაობას, რომლის დროსაც ყოველ ეფექტს წინასწარ თვლიდა. მხატვარი ბუკოლიკურ სცენაში ტილოს ზომით გვითრევს. მისი სიმაღლე 2 მეტრი, სიგანე კი 3 მეტრია. ყურადღებას იქცევს მამაკაცი, რომელიც ჩვენგან ზურგშექცევით ბალახზეა წამოწოლილი. ყურადღების ცენტრშია ბავშვიც, რომელიც ზის და ფეხები წყალში აქვს. უხეშად რომ ვთქვათ, ცენტრალური ფიგურა დანარჩენი ფიგურების ზომებთან შედარებით ცოტა არაპროპორციულია. ოდნავ ამოზნექილი ბალახიანი სანაპირო დაკვირვების წერტილი ხდება. ის სურათს 2 ნაწილად ყოფს, მიწისა და წყლის. თვალში გვხვდება ბალახებზე დაწყობილი ტანსაცმელი, თეთრი მაისური, მუქი შარვალი და ჩალის ქუდი. რაჯობია კვირადღეს, რომელიც ახლახან დასვენების დღედ გამოცხადდა. მუშათათვის დასვენების დღის არჩევა დებატების საგანი გახდა. რევოლუციის შემდეგ ხელოსნები და მუშები სენ-ლენდის, ანუ წმინდა ორშაბათს აღნიშნავდნენ. საშუალო ფენა და ეკლესია ამ იდეას ეწინააღმდეგებოდა. სენ-ლენდი მუშებს პოლიტიკური შეხვედრების ან კაბარეებში გართობის საშუალებას აძლევდა. ამგვარად იდეოლოგიურ საფუძველზე მასების დღე დასვენების საყოველთაო დღედ იქცა. რას ფიქრობდა ამაზე სერა? მისი ფერწერული ტილო რეალობაზეა გამოჩარხული, მაგრამ მასზე არ არის ასახული სოციალური სიღატაკე. თუმცა სხვა მხატვრების მსგავსად, სერა უერთდება ანარქისტული პრესის ჟურნალისტებს, რომლებიც მხარს უჭერდნენ მუშათა კლასის ბრძოლას. სერა მრავალი ცვლილების მომსწრე გახდა. იგი დიქტატორულ რეჟიმში დაიბადა და გარდაიცვალა საპარლამენტო რესპუბლიკის დროს. 30 წლიანი ცხოვრების მანძილზე პრუსიის წინააღმდეგ გამართულ ომსა და პარიზის კომუნას მოესწრო. ხედავდა, როგორ მძლავრდებოდა მემარცხენეთა იდეები, როგორ თავისუფლდებოდა პრესა და ასამბლეა, როგორ მოიპოვეს იდეოლოგიური თავისუფლება. რასაკეთებდნენ მუშები კვირაობით? ლოცულობდნენ, სეირნობდნენ, ბოულს თამაშობდნენ, ან მეგობრებთან ერთად სვამდნენ. პარიზში, მთავარ ქუჩებში, ახლად გაყვანილ გზებზე, კაფეტერასების გაყოლებაზე ცხენებით სეირნობდნენ. ზოგს ბალახზე სადილობა და ოჯახთან ყოფნა ერჩია. ზოგი კი სერას ტილოზე გამოსახული პერსონაჟების მსგავსად ქალაქიდან გადიოდა და საცურაოდ, ნავით გასასეირნებლად ან სათევზაოდ მიდიოდა.
ერთ-ერთ ნაწარმოებში მოპასანი წერს: მისი დეფომ თქვა ქალაქში ვართ და ამის გაგონებაზე მისი ცოლი ბუნების სილამაზის მიმართ მეტად სენტიმენტალური გახდა. სენის სანაპიროსთან მდებარე კაფეები ღია ცის ქვეშ ყოველთვის ხალხმრავლობით გამოირჩევა. აქ ისინი მეგობრებთან ერთად დასალევადან გასართობად იკრიბებიან. იქნებ სასადილოდაც კი, მაგრამ უმეტესი მათგანი საცეკვაოდ მოდის. მუშაკალებისა და კაცებისთვის კვირადღე საშუალებაა გვერდზე გადადონ თავიანთი სამუშაო დასაწყმელი. ღარიბები თავიანთ ყოველდღიურ ტანისამოს რამდენიმე აქსესუარით, შალით, მოხარგული წინსაფრით ან ჩალის ხუდით ახალისებდნენ. სერას ნახატზე ყველა ტიპის ხუდია წარმოდგენილი. ჩალის, ზარის მსგავსი ხუდები, ქვაბურა. რაც მიგვანიშნებს, რომ სენის სანაპიროზე განსხვავებული სოციალური ფენის ადამიანები იყრიდნენ თავს. აშკარად ვხედავთ, რომ მთავარი ფიგურის გვერდით ბალახზე ჩალის ხუდი დევს. იმ პერიოდში ცურვისა და წყლის მოყვარულებში ის ძალზე მოდური გახლდათ. ზოგი მენავის ბრტყელი, ფარფლებიანი ხუდი ბავთით იყო მორთული. პირველი პარიზელები მეზღვაურთა თავსაბურავებით იყვნენ შთაგონებულნი და მსგავს ხუდებს სცენაზე სეირნობისას იყენებდნენ. ეს მამაკაცის საზაფხულო ხუდია. რენუარმა ის დახადა ფერწერულ ტილოზე საუზმე მენიჩბეთა წრეში. პანაობანიაში ასახავს ცხოვრებას მდინარე სენის სანაპიროებზე. ეს იმ ეპოქის ფრესკაა. 50 წლის შემდეგ სერას დახადული სცენა აღარ არსებობდა. ანიერამდე ეტლით სამგზავროდ 4 საათი იყო საჭირო. 1827 წლის შემდეგ კი ეს დრო 45 წუთამდე შემცირდა. როდესაც სერა ნახატზე მუშაობდა, სარკინიგზო ქსელის დიდი ნაწილი აშენებული იყო და გარეუბნები სწრაფად ვითარდებოდა. შესაბამისად, სახლსა და სამსახურს შორის მანძილის გაზრდა შესაძლებელი გახდა. ანიერამდე მიმავალი 50 მატარებელი მგზავრებს არაჩვეულებრივად ემსახურებოდა. ამასთან კრიშის მოედნიდან გამგზავრება ტრამვაით ან ომნიბუსითაც იყო შესაძლებელი. ოჯახები ზედა სართულებსა და ღია პლატფორმებზეც თავსდებოდნენ. მესამე კლასის მგზავრობა ხმაურისა და მუჯლუგუნების გარემოცვაში. სერა ტილოზე მთელი წელი მუშაობდა. როცა 1884 წელს ნატიფი ხელოვნების სალონში წარადგინა, ჟიურიმ ერთსულოვანი ვერდიქტი გამოიტანა. უარყო. სხვა რა ეკნა სურათისთვის, რომელიც არც კლასიკურ, არც იმპრესიონისტულ და არც სიმბოლისტურ მიმართულებას წარმოადგენდა. რომ აღარაფერი ვთქვათ ახალბედა პუანტილიზმის შესახებ. სერას სამხატვრო სალონიდან გარიცხულ სხვა მხატვრებთან ერთად უფლება მისცეს ნამუშევრები ტიულრის სასახლის გვერდის შენობაში გამოეფინა. მაგრამ სიდიდის გამო სერას ნამუშევარი ბარში გაგზავნეს. სადაც საბედნიეროდ კრიტიკოსმა ფელიქს ფენეონმა მისი ორიგინალურობა შენიშნა. სერას სისტემურ მიდგომას ის ასე აღწერს: კავშირი ყველა შეგრძნების ჰარმონიათა შორის. ერთი ბელგიელი დამკვირვებელი, ხელოვნების ავანგარდული წრის კორესპონდენტი გაოცებულია. ვერ გარკვეულა ვინ არის სერა, ხელოვნების ახალი მიმდინარეობის მესია თუ ცივით აღლითი. საბოლოოდ კი მას გულწრფელ, მოაზროვნე მხატვრად ახასიათებს, რომლის განსჯაც მხოლოდ დროს ძალუძს. ფელიქს ფენეონს აზრი ჩამოყალიბებული ჰქონდა. სერას ნამუშევარს იცავდა და მას მრავალ სტადიას უძღვნიდა. მეცნიერული თეორიების გამოყენებით პუანტილიზმის მიმართ კრიტიკულ მიდგომას ანეიტრალებდა. ის გახდა გმირი ახალი მოძრაობის, რომლის ცენტრშიც ადგილს სერა იგავებს. მათ პოლ სენიაკი და კამილ პისარო შეუერთდნენ.
ბანაობა ანიერში თავისი სუბიექტური და მეცნიერული ტექნიკით უნდა დასახავს ერთი ერის დასასრულსა და ახალი ერის დასაწყისს. როგორც ჩანს, სხვა მხატვრებთან შედარებით, სერა ბევრად უფრო ადრე მიხვდა, რომ აწმყო პროგრესის მომხიბლავი, თუმცა ამავდროულად ულმობელი რელიგიისკენ მიიწევს. სხვა დანარჩენთან ერთად, ამ ძირეული ცვლილებების ნაწილი ხელოვნებაც უნდა ყოფილიყო. ახმოვანებდა მსახიობი ანი ზამბახიძე. გახმოვანებულია პირველი არხის მიერ.